სტუდია. მოგესალმებით პატივისცემულ რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. დღეს გვექნება ძალიან საინტერესო თემაზე, თუმცა ძალიან სპეციფიურ თემაზე საუბარი. ეს გახლავთ აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებისა და მოზარდებისთვის სერვისების განვითარების ხელშეწყობა საქართველოს. ზუსტად ასეა დასათაურებული ჩვენი გადაცემა ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია 1tv.g. აქ შეგიძლიათ რა კი ეს მისამართი შეგახსენათ, შემიძლია ისიც გითხრათ, რომ ახლა ჩვენ ვართ ღია ეთერში, მაგრამ გადაცემა იწერება და სურვილი თუ გექნებათ განმეორებით ნახოთ და მოისმინოთ ჩვენი გადაცემა, სწორედ ამ მისამართზე უნდა შეხვიდეთ 1tv.g. დიახ, აუტიზმის მქონე ბავშვების და მოზარდების სერვისების განვითარებაზე გესაუბრებით დღეს და ძალიან კომპეტენტური და საინტერესო სტუმრებიც მოვიწვიეთ საამისოდ, რომ მოგაწოდოთ ამ მომწორავ ინფორმაცია ამ თემაზე. ჩვენი სტუმრები არიან ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბავშვის განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელი ქალბატონი თინათინ ჭინჭარაული და ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასის პროექტის მენეჯერი ქალბატონი რუსუდან ჩხუბიანიშვილი. მოგესალმებით ქალბატონებო, მადლობა მოგახსენეთ მომბრძანებისთვის. და რასაკვირველია, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი შეხსენება, როგორც ყოველთვის ვართ ღია ეთერში და როგორც ყოველთვის თქვენს მოგცემთ საშუალებას ჩაგვერთოთ გადაცემის მსვლელობაში. ამისთვის უნდა ისარგებლოთ აი ამ ტელეფონებით 240 91 92 და 240 92 92. მაშასე თემას ვიდრე სიღრმისეულად შევეხებით და იმის შესახებ ვიდრე მოგაზეთ ინფორმაციას რა კეთდება, რა სერვისები არის ამ მოზარდებისთვის და ბავშვებისთვის, მანამდე მე მინდა სტუმრებს ვთხოვო, ვინაიდან ფართო ავტორია გვისმეს, მოკლედ განმარტოთ, რას ნიშნავს აუტიზმის სპექტრის მქონე თუ არ მქონე სრული ტერმინი როგორია. ქალბატონი თინათინი გვეტყვის ჯერ ამის თაობაზე და შემდეგ გავშალოთ თემა. გისმენთ ქალბატონი თინათინი? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა რომ დრო დაუთმეთ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვან თემას თქვენს ეთერში, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ აუტიზმის სპექტრის შესახებ, ეს არის მდგომარეობა, რომელიც განიხილება როგორც ნეიროგანვითარების დარღვევა, რაც ნიშნავს, რომ ვლინდება ძალიან ადრეულ ასაკში, როგორც წესი აუტიზმის სპექტრის დიაგნოსტირება ხდება 18 თვიდან უკვე 3 წლის ასაკამდე და ეს ბავშვების შემთხვევაში გულისხმობს განვითარებასთან დაკავშირებულ, ამ ფსიქიკურ განვითარებასთან დაკავშირებულ სირთულეებს. კერძოდ ჩვენ ვსაუბრობთ აუტიზმის სპექტრის შესახებ, როდესაც ბავშვს აღენიშნება ორი ტიპის სირთულეები, ეს არის სოციალური უნარების და კომუნიკაციური უნარების განვითარებასთან დაკავშირებული პრობლემები, რაც ყველაზე თვალსაჩინო არის ხოლმე ენობრივი განვითარების სიძნელეებით, ანუ ბავშვი აგვიანებს ლაპარაკის დაწყებას და ხშირ შემთხვევაში მშობლები აღწერენ, რომ რეალურად გარკვეულწილად ბავშვი თითქოს და ვერც იგებს, როდესაც მშობელი მას მიმართავს, ანუ სახელის დაძახებაზე არ აქცევს ყურადღებას, მაგალითად არ შეუძლია ძალიან მარტივი ესეთი ყოფითი მითითებების შესრულება, რაც ნიშნავს, რომ თქვათ ბავშვებს ჩვილებს, სადღაცა ესე 8-9 თვის ასაკიდან და 1 წლის ასაკიდან მით უმეტეს ხშირად ვეთამაშებით ხოლმე, სადა გაქვს ცხვირი, სადა გაქვს ყურები, მაჩვენე თვალები და მე ვთქვათ კოცნით და ესეთი ემოციური გაცვლა ხდება ხოლმე ბავშვთან ურთიერთობის პროცესში და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვების შესახებ, როგორც წესი მშობლები ამბობენ, რომ ესეთი ემოციური გაცვლა მათ შორის არ ხდება, ან თვისებრივად არის ძალიან განსხვავებული ტიპიური განვითარების მქონე ბავშვებისგან და მეორე ჯგუფი ასევე ნიშანთა, რომელიც აუტიზმის მქონე ბავშვებს და დასრულებსაც ახასიათებს, ეს არის ეგრეთ წოდებული განმეორებითი სტერეოტიპული ქცევები და ინტერესები, ანუ ინტერესთა შეზღუდვა. ქცევების შემთხვევაში ხშირად მშობლები აღწერენ, რომ ეს შეიძლება იყოს თამაშის ერთი და იგივე სახეობა, ვთქვათ ნივთების ჩამწკრივება, ეს რიგში დამწკრივება, თუ ფერადი კუბიკებია, შეიძლება ელფერების გარდამავალი, ესე ვთქვათ სისარტყელასავით იყოს კუბიკები დამწკრივებული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ტიპური განვითარების შემთხვევაში ჩვენ გვხვდება ესეთი განმეორებადი თამაშები, მაგრამ როგორც წესი, ტიპური განვითარების მქონე ბავშვებისთვის ეს არის განვითარების მხოლოდ ერთი ეტაპი. და აუტიზმის სპექტრის შემთხვევაში ესეთი ტიპის, ანუ განმეორებადი ფორმა თამაშის მეორდება და ბავშვი ძალიან აპროტესტებს ელემენტარულ პატარა ცვლილებასაც კი. და ამ თამაში
ისევ სოციალურ უნარებს და კომუნიკაციას რომ დავუბრუნდეთ. ამ თამაში ნაკლებად რთავს სხვა ადამიანს, ანუ აუტიზმის სპექტრის შემთხვევაში, როდესაც თან სპექტრს როდესაც ვამბობ, აქაც აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ნიშნების გამოხატულების თვალსაზრისით არის მსუბუქი ფორმა აუტიზმის და არის საკმაოდ ესე ვთქვათ მძიმე ფორმა აუტიზმის და ნიშანთა გამოხატულების შემთხვევაში ესეთი მსუბუქი ფორმა შეიძლება სირთულეებს აწყდებოდეს მხოლოდ როდესაც უწევს ადამიანთა ჯგუფში ურთიერთობა, ანუ ერთი ერთზე არანაირი სირთულე არ აქვს და როგორც კი უკვე ორ და მეტ ადამიანს შორის უწევს ყურადღების განაწილება, ვეღარ ხვდება როგორ უნდა მოიქცეს, ვერ ხვდება თქვათ ვის რა ფორმით უნდა მიმართოს, იმიტომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ გარკვეული ასაკიდან უკვე შენობითი ფორმა და თქვენობითი ფორმა სხვადასხვანაირად იხმარება. ანუ ჩვენი სოციალური კონტექსტიდან გამომდინარე ვცვლით ხოლმე ინფორმაციის გაცვლის ან ინფორმაციის მიღების ფორმას. ეს შეიძლება უკვე სირთულეს წარმოადგენდეს და მძიმე ფორმის შემთხვევაში უკვე ხედავთ ეგრეთ ძალიან გამოხატულ განვითარების შეფერხებას, რაც ჩვენი მხრიდან საჭიროებს აუცილებლად დროულ იდენტიფიკაციას და დროულ ჩარევას. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ შემთხვევაში. თქვენ გითხარით როგორ უნდა შევამჩნიოთ გამოხატულება როგორი აქვს, ხო? მაგრამ როგორ საიდან იღებს აქვს რატომ ხდება ეს ისიც გითხარით მიზეზი გამომწვევი როგორი მომენტია ზუსტად იდენტიფიცირებული მიზეზი არ არის და ზუსტად ამიტომ არის რომ ჩვენ ვამბობთ რომ ეს არის ნეიროგანვითარების დარღვევა, რომელიც არის მულტიფაქტორული. ანუ ეს ნიშნავს ხშირ შემთხვევაში რომ ძალიან ბევრი ფაქტორი უნდა დაემთხვეს, რომ აუტიზმის სპექტრი გამოვლინდეს. და ეს არის თანდაყოლილი და არაშეძენილი მდგომარეობა. ანუ ამას მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ რეალურად კვლევები მოწმობს, რომ გენეტიკურ დონეზე ხდება გარკვეული ცვლილება და ეს გენეტიკურ დონეზე ცვლილება არის ისევ და ისევ ბევრი ფაქტორით განპირობებული, დაწყებული ეკოლოგიით, დამთავრებული შემდეგ უკვე სოციალური გარემოთი. ამიტომ ერთი მიზეზი, რომელიც შეიძლება აუტიზმის სპექტრის საფუძვლად განვიხილოთ, ესე ვერ დავასახელებთ, რადგან ამ მიმართულებით კვლევები კიდევ მიმდინარეობს და კონკრეტული გამომწვევი მიზეზი ნამდვილად არ არის იდენტიფიცირებული. ერთი რაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ გავრცელებასაც გაუსვათ ხაზი ვინაიდან ბოლო პერიოდში სტატისტიკა გახდა უფრო და უფრო შემაშფოთებელი. ვთქვათ 2012 წელს თუ საუბარი იყო ერთნიშნულოვნად ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების მონაცემები, რომ სადღაც 120 ბავშვი ერთს შეიძლება ქონდეს აუტიზმის სპექტრის დარღვევა. დღესდღეობით საუბარია იმაზე, რომ 68 ბავშვი ერთს შეიძლება ქონდეს აუტიზმის სპექტრის დარღვევა და თან ბიჭების შემთხვევაში ეს უფრო მაღალი მაჩვენებელია ხოლმე. ანუ გოგონებში უფრო იშვიათად ხდება ვიდრე ბიჭებში. და საქართველოს სტატისტიკა სამწუხაროდ ესეთი ზუსტი არ გვაქვს, ერთადერთი რითაც ხელმძღვანელობთ ხოლმე ეს არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ მოწოდებული სტატისტიკა, რომელიც ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით აკეთებს აპელირებას და შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში დაახლოებით ყოველ 110 ბავშვი ერთს აღენიშნება ბავშვში და არა მარტო ბავშვში, არამედ მოზარდში და დასრულში გვხვდება აუტიზმის სპექტრის მდგომარეობა. ანუ ესე იგი სწორი ტერმინია ამ შემთხვევაში აუტიზმის სპექტრის არ მქონე? თუ აუტიზმის სპექტრის მქონე, ეს ნიშნავს ადამიანი, რომელსაც აქვს აუტიზმის სპექტრი. უბრალოდ როგორი მომენტია, აქ არსებობს სხვადასხვა ბანაკი, ზოგიერთი ამტკიცებს, რომ ეს არის დარღვევა და თქვათ სახელმძღვანელოებში, საერთაშორისო დაავადებათა საკლასიფიკაციო სისტემაში და ასე შემდეგ. ზოგიერთგან მოხსენიებულია როგორც აუტისტური სპექტრის აშლილობა, ზოგიერთგან მოხსენიებულია როგორც აუტიზმის სპექტრის დარღვევა, აუტისტი ბავშვი შეიძლება ვიხმაროთ ასეთი? იცით როგორი მომენტია, ჩვენ სპეციალისტები მოვიხსენებთ არა. პიროვნება პირველ ადგილზეა, ამიტომ აუტიზმის სპექტრის მქონეს ვამბობთ ხოლმე, თუმცა არსებობენ ადამიანები და თვითონ ადვოკატირების სფეროშიც ვინც მუშაობენ, თვითონ აუტიზმის მქონე ბავშვების ან დასრულების მშობლები ნათესავები ზოგიერთი ამბობს, რომ არა სწორია აუტისტური, ვთქვათ, აუტისტი ბავშვი, აუტისტის დასრული. ამბობენ, რომ სწორია. თუმცა საზოგადოდ მაინც მიჩნეულია და სპეციალისტების შემთხვევაში ჩვენ ერთნიშნულად თანხმდებით, რომ ჩვენ უნდა განვიხილოთ როგორც აუტიზმის მქონე, იმიტომ რომ თვითონ აუტიზმი მიუხედავად იმისა, რომ ეს არის რაღაცა ერთი მდგომარეობა თუ დარღვევა, მაგრამ ინდივიდები ძალიან განსხვავებულები არიან ერთმანეთისაგან. აქედან გამომდინარე, თითოეული აუტიზმის მქონე ადამიანი არის უნიკალური. კი ბატონო, დიდი მადლობა და უკვე ჩვენ იმ თემაზეც ვესაუბრებთ ჩვენს ფრენებს, აი თითოეულ ბავშვთან როგორ მუშაობთ, რა სერვისების მიწოდება
შეუძლია სახელმწიფოს კერძო სექტორს და ასე შემდეგ. ამას ზუსტად ამ თემაზე გვექნება ახლა მსჯელობა, უბრალოდ იმის გამო, რომ თემა ძალიან სპეციფიკური, ძალიან საინტერესოა, ამის გამო ცოტა ვრცელი შესავალი გამოგვივიდა კაპიტან თინათინთან ასეთი დიალოგი, რასაკვირველია საუბარში კაპიტან რუსუდანსაც ჩავთავთ ახლა, მაგრამ მანამდე უკვე მსმენელი გველდება თურმე და მისი შეკითხვა მოვისმინოთ, მოირგეთ ხურსასმენები კაპიტან რუსუდან. ალო გისმენთ? ალო, გამარჯობათ. გაგიმარჯობთ. ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. ჩემი შვილი 7 წლის არის, აუტიზმით არის. დაავადებული და ერთი შეკითხვა მაქვს, დამყავდა 3 წლიდან გამოიკვეთა ეს ყველაფერი და ამიტომ და ეს დამყავდა ადრეული განვითარების სექტში. შემდეგ შეუდგა გახდა 7 წლის და გადაეყო ნათლის ცენტრში. და ეს ხდება უკვე 1 წელიწადია რიგში ვარ და ძალიან დიდი ხანი გვიწევს ლოდინი და ამასთან დაკავშირებით, პროგრამასთან დაკავშირებით. გვექნება ზუსტად საუბარი, ჩემო ბატონო, კი ბატონო, ზუსტად მაგაზე გესაუბრებით, ვინ, სად, როგორ, რამდენად ფართოვდება, აქვე გეტყვით, აი აქვე შემიძლია მე გითხრათ, რომ მასალებს როდესაც ვესწრებოდი, ნახე ასეთი საინტერესო ინფორმაცია, ქალაქ თბილისის მერის სამსახურის ხელმძღვანელის ბატონ გელაჩივიაშვილის განცხადება იმის თაობაზე, რომ მომავალი წლიდან და მოგეხსენებათ მომავალ წლამდე რჩება 3-ოდე კვირა, ხო? მომავალი წლიდან დამატებით 120 ბავშვი იქნება დაფინანსებული მერიდან და მერიაში ამ მიმართულებით გამოყოფილი თანხა უკვე 3.300.000 საჭარბებს. აი ესეთი ინფორმაცია დევს ინტერნეტ სივრცეში ბატონი გელაჩივიაშვილის განცხადებით. ახლა ჩვენი სტუმრები ზუსტად ამ თემაზე გესაუბრებიან დაინტერესებულ საზოგადოებას. ალბათ რასაკვირველია კაპიტან რუსუდანი ჩავთვალოთ საუბარში. კაპიტან რუსუდანი, თქვენი მონაწილეობა მე უკვე წარგადგინეთ როგორც ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასის პროექტის მენეჯერი და თქვენ როგორ ხართ ჩართული, როგორ მონაწილეობთ ამ პროექტის განხორციელებას? რა პროექტია საუბარი, ჯერ ისიც გითხარით? დიდი მადლობა ბატონო გიორგი ჩვენი სტუდიაში მოწვევისათვის. მე გახლავართ პროექტის მენეჯერი და ჩვენ პროექტს ქვია ზუსტად ის სახელწოდება, როგორც თქვენ დაარქვით დღევანდელ თქვენს გადაცემას. ეს არის აუტიზმის მქონე სპექტრის მქონე მოზარდებისათვის და ბავშვებისათვის სერვისების განვითარების ხელშეწყობა საქართველოში. მე ხელმძღვანელობ ამ პროექტს საქართველოში და ჩვენს პროექტს აფინანსებს ჩეხეთის მთავრობა, ჩეხეთის განვითარების სააგენტო. ჩეხეთის მთავრობისათვის საქართველო პრიორიტეტულ ქვეყანად არის წარმოდგენილი 4 ქვეყანას შორის და ამ სფეროებიდან ჯანდაცვას და სოციალურ კეთილდღეობას ეთმობა განსაკუთრებული ყურადღება. ჩვენი პროექტი მიმდინარეობს უკვე 2 წელია ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბავშვის განვითარების ინსტიტუტთან ერთად და მიზანია სერვისების განვითარება, რა თქმა უნდა. თუმცა არა მარტო სერვისების, არამედ ჩვენი მიზანია რომ ხარისხიანი სერვისები მივაწოდოთ აუტიზმის სპექტრის მქონე პირებს და გავხადოთ ეს სერვისები ხელმისაწვდომი მოსახლეობისათვის. მინდა გითხრათ, რომ სერვისების ხარისხი ძალიან დიდი დეფიციტია ახლა საქართველოში და ამ მიმართულებით ჩვენ გავაგრძელებთ სამომავლოდ მუშაობას ისევ ბავშვის განვითარების ინსტიტუტთან ერთად. ვიდრე უფრო დიდ კონკრეტიკაზე გადავალ და უფრო სირმშოლოდ განვიხილავთ ამ საკითხებს. მანამდე მსმენელს უპასუხეთ თუ შეიძლება 7 წლის არის და რიგში ვარ ველოდებითო, აი ჩემს მიერ მიწოდებული ეს ინფორმაცია რამდენად გამოადგება, მაგრამ უფრო კონკრეტულად როგორ მოიქცეს? დიახ. რეალურად ამ შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს თუ ისინი სად არიან რეგისტრირებული, ანუ ისინი არიან თბილისში დარეგისტრირებულები, რუსთავში, ანუ საქართველოს რომელ ტერიტორიას მიეკუთვნებიან, იმიტომ რომ ამ ბოლო პერიოდში იგივე ამ პროექტის საკმაოდ დიდი დამსახურებაა ის, რომ თუ 2015 წელს
ყველა სერვისი აუტიზმის სპექტრთან დაკავშირებით იყო ლოკალიზებული თბილისში და როცა ჩვენ ვლაპარაკობთ აუტიზმზე, სერვისი გულისხმობს როგორც ვთქვათ იდენტიფიკაცია, შეფასების პროცესი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის შემდეგ შესაბამისი ჩარევის განხორციელება და ჩარევა უნდა ეფუძნებოდეს ქცევის გამოყენებით ანალიზ, იმას რასაც ზოგადად მოიხსენებენ როგორც ქცევით თერაპიას. რეალურად ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევძელით და გავაძლიერეთ თბილისის გარდა საქართველოს რამდენიმე რეგიონი. კერძოდ მოხდა სერვისის განვითარების, ანუ ქცევითი თერაპიის განვითარების ხელშეწყობა ზუგდიდში და უკვე ზუგდიდშიც არსებობს სერვისის მიღების შესაძლებლობა. თელავში ადრეული განვითარების ერთ-ერთმა ცენტრმა ფაქტობრივად გადაამზადა სპეციალისტები და უკვე ბოლო 1 წელია ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასის ხელშეწყობით ისინი მუშაობენ აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებთან ქცევით თერაპიაზე დაყრდნობით. ბათუმის შემთხვევაში ძალიან სწრაფად განვითარდა პროცესები და ბათუმის შემთხვევაში უკვე 3 ორგანიზაცია არის და ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ თვითონ ბათუმის მუნიციპალიტეტი აფინანსებს ქცევით თერაპიას, ანუ სახელმწიფო დაფინანსებაზე დაფუძნებული არის ამ სერვისის მიღების შესაძლებლობა და ქუთაისში კიდევ ერთი ქალაქი და დიდი ქალაქი, 2 ორგანიზაცია, რომელიც ქცევით თერაპიაზე დაფუძნებულ სერვისს აწვდის აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებს. რეალურად ჩემი რეკომენდაცია იქნება მსმენელისთვის, რომ იმისდან მიხედვით, თუ სად არიან ისინი რეგისტრირებულნი, მიმართონ აუცილებლად სოციალური მომსახურების სააგენტოს, ან მიმართონ თვითონ მუნიციპალიტეტს, ზუსტი ინფორმაციის მიღების მიზნით აუტისტთან. დღის ცენტრის სერვისი კიდევ განსხვავებულია. ანუ დღის ცენტრის შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ ბავშვი დღის მანძილზე ღებულობს მხარდაჭერას არაფორმალური განათლების სივრცეში და ჩვენ რაზეც საუბრობთ რა მხარდაჭერაზეა საუბარი რა ხელშეწყობაზე, მაგრამ მსმენელია ხაზი ჯერ მოვისმინოთ მისი კითხვა. ალო გისმენთ? გაგიმარჯობთ. ერთი ძალიან გახშირებულია ასეთი ბავშვების დაბადება. ერთი მეორეც ისა 19 წლის გოგომ შეიძლება ასეთი ბავშვი გააჩინოს და მესამე კიდე ის რომ ვის უჩნდება რატომ ჩდება ასე საიდან მოდის ეს რატო ჩდება ასეთი ბავშვები? მადლობა ზარიშვილს ეგ კითხვა მეც დავშვი, მაგრამ კონკრეტული პასუხი ამაზე მედიცინას არ აქვს. არა. და დედის ასაკზეც ნამდვილად არ არის დამოკიდებული. 19-ის იქნება თუ არ აქვს მნიშვნელობა, არ აქვს მნიშვნელობა დედის ასაკს სიხშირე თქვა ალბათობა აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვის გაჩენის ყველა შემთხვევაში არის თანაბარი და ბოლო კვლევების მიხედვით მინდა გითხრათ, რომ კეთდება აქცენტი მამის ასაკზეც, ანუ ერთ-ერთი კვლევა არის, რომელიც აღნიშნავს, რომ მამის ასაკიც მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ აუტიზმის სპექტრის ალბათობაზე. გასაგებია, საინტერესოა, მადლობა. შევახსენო უნდა ახლა ჩვენს მსმენელებს, ახლა გესაუბრებოდათ ქალბატონი თინათინ ჭინჭარაული, ქალბატონი თინათინი გახლავთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბავშვის განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელი და ასევე ჩვენთან სტუმრადაა ქალბატონი რუსუდან ჩხუბიანიშვილი, ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასის პროექტის მენეჯერი. საუბრობთ აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებისა და მოზარდებისთვის სერვისების განვითარების ხელშეწყობაზე საქართველოში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ იმასაც, რაც გადაცემის დასაწყისში გავიმეორე, რომ ვარ ჩვენ ახლა ღია ეთერში, მაგრამ გადაცემა იწერება და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მისი განმეორებით მოსმენა, თუ კი რა თქმა უნდა, გექნებათ ამის სურვილი. შედით ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია 1tv.gr და ღია სტუდია შეგიძლიათ განმეორებით არამხოლოდ მოისმინოთ, ნახოთ კიდეც. ახლა კვლავ თემა მნიშვნელოვანი, საინტერესო და ერთი ასეთი კითხვა ქალბატონებო, ჩვენოდღე სტუმრებო, საუბარია 2 წლიდან 15 წლამდე, როდესაც მერის მასალებს გავიცენ და როგორც ირკვევა საკმაოდ აქტიურად და კარგად მუშაობს მერია მიმართულებით, ყოველწლიურად 700 ბავშვი ყოველდღიურ ასეთ მომსახურებას იღებს და დაახლოებით როგორც იქ იყო მონიშნული, ამას თქვენ გვეტყვით უფრო ზუსტად, რომ თერაპიის 20 სეანს უფინანსებს ყოველთვიურად ამ 700 ბავშვს და ისიც კიდევ ერთხელ გავემეორებ ახლა, იმიტომ რომ შეიძლება გვიან შემოგვიერთდეთ მსმენელების გარკვეული ნაწილი
მომავალი წლიდან თბილისის მერია დამატებით 120 ბავშვის უზრუნველყოფა შეძლებს ამემართულებით მომსახურებას მათსას და ამისათვის 3.300.000 ლარია ქალაქის ბიუჯეტიდან გამოყოფილი. რა კი თქვენ შეეხეთ ამას კავდონთიათინ ასე ვთქვათ გეოგრაფიას და რამდენიმე ქალაქი დაასახელეთ და იქ ცენტრების არსებობაზე ისაუბრეთ თქვენის ნებართვით კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია მინდა მივაწოდოთ ჩვენს მსმენელებს რომ წელს ჩატარებულა ჩემთვის სიახლე იყო ინტერნეტში აღმოვაჩინეს მასალა ჩემპიონატი ფეხბურთში აუტისტი ბავშვების მოკლედ ვიწყე ამ შემთხვევაში და 5 რეგიონი მონაწილეობდაო და 50 დაახლოებით 50 ბავშვი ესეც რასაკვირველია მიმართული იყო სწორედ ამ ბავშვების ხელშეწყობისთვის, მათი ინტეგრაციისთვის, მათი წახალისებისთვის, ასე ვთქვათ, სპორტული განვითარებისთვის და შემდეგ და ამავე დროს ჩატარებულა კიდევ ამ შეჯიბრების პარალელურად ესე იგი გამოფენა, სადაც ამ მათი ნამუშევრები იყო წარმოდგენილი და როგორც ორგანიზატორები გვპირდებიან, ეს იქნება მუდმივად ჩატარდება ტრადიციული გახდება. ესეც რასაკვირველია ძალიან კარგი. ნამდვილად. ეს გეოგრაფიასთან დაკავშირებით ახლა მოდით რაც ყველაზე მთავარია დაინტერესებულ მსმენელს მივეწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ თუ რამდენად ორგანიზებულად როგორ ხდება თითოეულ თქვენ ახსენეთ თითოეულ ბავშვს უნდა ინდივიდუალური მიდგომა. ჯერ ასეთი კითხვაც მინდა დავსვა რატო 2-დან 15-მდე 15-ის შემდეგ აღარ არის საჭირო თუ მეტი საშუალება არ აქვს ამ შემთხვევაში თვითმმართველობას. რეალურად ნამდვილად საჭიროა. ისო კავდონთინათინი გვერდოდიახ? რეალურად ნამდვილად საჭიროა სერვისის შემდგომი განვითარება, ანუ მოზარდობისა და დასრულების ასაკის მოცვაც. უბრალოდ როცა ჩვენ დავიწყეთ პირველად მუშაობა, მე უბრალოდ მარტივ სტატისტიკას მოვიყვან. პირველი აუტიზმის ცენტრი საქართველოში გაიხსნა 2010 წელს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საქართველოს აუტიზმის ასოციაციის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის საფუძველზე სოფიო კერესელიძემ გახსნა ეს ცენტრი და ცენტრმა ფუნქციონირება დაიწყო 10 ბავშვით. რეალურად ეხლა ვთქვათ ზუსტად რამდენიმე დღის წინ მქონდა შემაჯამებელი კონფერენცია და როდესაც სტატისტიკას ვეძებდი თბილისის მასშტაბით რომ ავიღოთ, სერვის ღებულობს აუტიზმის სპექტრის მქონე 1014 ბავშვი და დაახლოებით 250 ბავშვი არის. ანუ 700 მერიიდან და კიდევ სხვაც არის? დიახ, 700 მერიიდან და სხვა ვინც თვით დაფინანსებით, ანუ არა სახელმწიფოს დაფინანსებით, არამედ ოჯახი თვითონ უზრუნველყოფს იმ აუცილებელი სერვისების მიღებას და ვთქვათ ქცევითი თერაპიის ან სხვა თერაპიული ჩარევის მიღებას, რაც მათ შვილებს სჭირდებათ. მაგრამ ფაქტი არის, რომ თქვათ, რამდენი წელი გამოვიდა, 7 წლის მანძილზე 10 ბავშვიდან ავედით უკვე 1014 ბავშვზე, რაც გულისხმობს ერთ მნიშვნელოვან კანონზომიერებას, რომ ეს თბილისში და რეგიონებშიც ანალოგიურად ბევრად გაიზარდა აუტიზმთან დაკავშირებით ცნობადობა, ცნობადობიდან გამომდინარე გაჩნდა საჭიროება სერვისების და შესაბამისად სერვისების განვითარებაც მოხდა. უბრალოდ, როცა ჩვენ თავიდან დავიწყეთ მუშაობა, ეს ბავშვები იყვნენ პატარები. და რეალურად იდენტიფიკაციიდან გამომდინარე ბავშვები, ანუ იზრდებიან და მათი ზრდა-განვითარება უკვე ქმნის შესაბამისად შემდეგი ასაკობრივი ჯგუფისთვის სერვისების განვითარების საჭიროებას. და თქვენ ეხლა უკვე ინტერნეტ სივრცეშიც და ტელევიზიაშიც შეხვდებოდით ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვან კამპანიას აუტიზმის ეროვნული ცენტრის მშენებლობასთან დაკავშირებით, რომლის მთავარი მიზანიც არის ზუსტად მოზარდობისა და დასრულების ასაკის შესაბამისი სერვისების განვითარების ხელშეწყობა, იმიტომ რომ მოზარდობის ასაკი ნამდვილად ძალიან სერიოზული გამოწვევა არის აუტიზმის მქონე ადამიანის ოჯახისთვის, ვინაიდან ამ ეტაპზე საქართველოში არსად არ არსებობს შესაბამისი მხარდაჭერის სისტემა. ერთადერთი რაც შეუძლიათ მათ მიიღონ, ეს არის დღის ცენტრების მომსახურება, რომელიც ასევე ნაკლებად ითვალისწინებს აუტიზმისთვის დამახასიათებელ სპეციფიკას და სკოლაში შესაძლებელია, ვთქვათ, სპეციალური პედაგოგის მხარდაჭერის მიღება, მაგრამ სკოლის დასრულების შემდეგ, ვთქვათ, თუ აუტიზმის მქონე ადამიანმა ვერ შეძლო პროფესიულ განათლებაში გაგრძელება სწავლა-განათლების, რეალურად გამოდის, რომ ის რჩება სახლში და მას არანაირი დამატებითი მხარდაჭერის მიღების შესაძლებლობა არ აქვს. ამიტომ აუტიზმის პროგრამა
მერის დაფინანსებით ნამდვილად ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ ადამიანებს ხარდაჭერის თვალსაზრისით და 16 წლის ასაკამდე, 2-დან 16 წლის ასაკამდე ეს მხარდაჭერის უწყვეტობა უზრუნველყოფილია, მაგრამ უკვე ზედაასაკობრივი ჯგუფი ნამდვილად საჭიროებს შემდგომ დახმარებას. აი ვინ როგორ უნდა გააკეთოს ეს ამის თაობაზეც დაგისვათ კითხვას, მაგრამ მანამდე ქალბატონ რუსუდანი მინდა ისევ ჩართოს საუბარში და ქალბატონ რუსუდან რატომ ჩეხეთის რესპუბლიკა? რა ინტერესი აქვს ჩეხეთის რესპუბლიკას, რომ ასე უანგაროდ გვეხმარება დარწმუნებული ვარ. როგორც მე აღვნიშნე დასაწყისში, საქართველო არის ერთ-ერთი პრიორიტეტული ქვეყანა დახმარების თვალსაზრისით ჩეხეთის რესპუბლიკისათვის. ეს ასეთი 4 ქვეყანა არსებობს და მათ შორის არის საქართველო და განსაკუთრებულ ყურადღებას ისინი აქცევენ ჯანდაცვას და სოციალურ კეთილდღეობას ჩვენი მოსახლეობის. და მე როგორც რიგითმა ქართველმა მინდა მათ გადაუხადო დიდი მადლობა ამ კეთილშობილური საქმისთვის, რომელსაც ისინი აკეთებენ საქართველოში. და საუბრობდი მე ხარისხთან დაკავშირებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებლად მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ 10 ნოემბერს საქართველოს შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს მიერ დამტკიცდა აუტიზმის სპექტრის ადრეული გამოვლენის, დიაგნოსტიკის და მართვის პროტოკოლი. ეს არის სახელმწიფო სტანდარტი, რომლითაც შეუძლიათ იხელმძღვანელონ პირველადი ჯანდაცვის სპეციალისტებმა და ყველა იმ პროფესიონალმა, რომელიც მუშაობს აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებთან, თუ მოზარდებთან, თუ დასრულებთან. ეს ძალიან სასიხარულო ფაქტია, ვინაიდან ასეთი სტანდარტი აქამდე არ არსებობდა საქართველოში. და მინდა მიულოცო აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებთან მომუშავე ყველა სპეციალისტს ეს დიდი წარმატება და ასევე იმ მულტიდისციპლინურ სამუშაო ჯგუფს, რომელიც ჩვენი ხელშეწყობით ჩამოყალიბდა 2016 წლის თებერვალში, რომლებმაც თავდადებით იმუშავეს ამ წელიწადნახევრის განმავლობაში, რომ მიგვეღწია ამ მიზნისთვის. ქალბატონ ძალიან საინტერესო თემაში შეეხეთ და აქედან გამომდინარე მე მინდა ჩვენ სტუმრებს დაუსვა ასეთი კითხვა. ვინაიდან ვართ ნამდვილად იმაზე ორიენტირებული, რომ ჩვენს მსმენელებს რაღაც სიახლეს მივაწოდოთ, რაღაცნაირად მოვეხმაროთ კიდეც მათი პრობლემების მოგვარებაში. მაშინ უთხარით ჩვენს მსმენელებს, აი გამოვლენაზე თქვენ უკვე თქვით, ქალბატონ თინათინ, როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, ახლობელი, რომ თუ აქვს აუტიზმთან საქმე, ხო? და შემდეგ როგორ მოიქცეს, როცა გამოავლენს, აი ნიშნებს, როდესაც შეამჩნევს. კი, ნიშნებს შეამჩნევს, მე როგორ მოიქცეს, რომ მოხვდეს იმ პროგრამებში, თუნდაც იმ დღის ცენტრებში სერვისები მიიღონ. აი ეს პრაქტიკულად რა უნდა გააკეთონ? ქალბატონ თინათინ, რეალურად მას მერე რაც ოჯახი შეამჩნევს ნიშნებს, ანუ პირველი საკონტაქტო პირმათვის უნდა იყოს პედიატრი. და პედიატრთან კონსულტაციის შედეგად პედიატრი გადაამისამართებს ბავშვთა ნევროლოგთან და ფსიქოლოგთან, რომლებიც გააკეთებენ სპეციფიკურ შეფასებას, რატო ვუსაუხა სპეციფიკურ შეფასებას, იმიტომ რომ პედიატრი აკეთებს აუტიზმთან დაკავშირებით ეგრეთ წოდებულ სკრინინგულ შეფასებას, არის სპეციალურად ამისთვის შემუშავებული კითხვარი, რომლის ქართული თარგმანი ადაპტაცია მოხდა, ეს არის MCHAT-R და მინდა გითხრათ, რომ თქვათ პედიატრებსაც და ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია თავისუფლად MCHAT-R-ის ქართული ვერსია ონლაინ სივრცეში შეავსოს და ნახოს არის თუ არა მათი ბავშვისთვის დამახასიათებელი ნიშნები აუტიზმზე მიმანიშნებელი ან განვითარების ფსიქიკურ განვითარებასთან დაკავშირებით რაღაცა სახის სირთულეზე მიმანიშნებელი. ანუ ეს არის პირველი ნაბიჯი, რაც შეუძლია ოჯახს გააკეთოს და MCHAT-R-ი თქვათ იგივე აუტიზმის პროტოკოლის მიხედვითაც და ზოგადად საერთაშორისოდ მიღებული პრაქტიკა არის, შეიძლება შევსებული იქნას 12 თვის ასაკიდან დაწყებული და მშობელს ეძლევა საშუალება, რომ ეტაპობრივად გააკონტროლოს ბავშვის განვითარების პროცესი. მას მერე რაც თქვათ ნიშნებიდან გამომდინარე, გარკვეულწილად დადასტურდა HV აუტიზმთან დაკავშირებით, რომ რისკ ჯგუფში არის ბავშვი, აუცილებელია ფსიქიატრის და ფსიქოლოგის ერთობლივი შეფასება და აუტიზმის შეფასება ყოველთვის მულტიდისციპლინური შეფასებაა. აუცილებელია
მშობლებმა რომ მოითხოვონ თუ ბავშვი შეფასდა ფსიქიატრის მიერ აუცილებლად ფსიქოლოგის კონსულტაციაც მიიღონ თუ შეფასდა ფსიქოლოგის მიერ აუცილებლად ფსიქიატრის კონსულტაციაც მიიღონ ვინაიდან შეფასების შედეგად და შეფასებაში უნდა იყოს გამოყენებული საკმაოდ სპეციფიკური ინსტრუმენტი ეს არის ADOS-ერი ანუ ეს არის რატო ვამბობ ADOS-ერს იმიტომ რომ ეს არის ნახევრად სტრუქტურირებული თამაშის პროცესზე დაკვირვება რომელიც შემუშავებული იქნა სპეციალურად აუტიზმის სადიაგნოსტიკოდ და მინდა გითხრათ რომ ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასთან ერთად კიდევ რასაც მივაღწიეთ ჩვენ ამ წლების მანძილზე იყო და არის ის რომ თუ აქამდე მხოლოდ თბილისში იყო შესაძლებელი ამ აუტიზმისთვის სპეციფიკური შეფასების გაკეთება და მთელი საქართველოდან უწევდა თბილისში ჩამოსვლა ამ შეფასებისთვის ეხლა რეალურად შეფასების შესაძლებლობა მიეცემათ უკვე რეგიონებში ანუ ბათუმი, ზუგდიდი, ქუთაისი და თელავი ეს არის ის ქალაქები სადაც მომზადდნენ სპეციალისტები ანუ ისე მულტიდისციპლინარული ჯგუფი ფსიქიატრის და ფსიქოლოგის ერთობლიობით ვინც უკვე შეძლებს რეგიონში აუტიზმის შეფასების გაკეთებას შეფასების შედეგად როდესაც ხდება აუტიზმის დიაგნოსტირება და დადასტურება უკვე გუნდი არის პასუხისმგებელი იმაზე რომ დააკვალიანოს მშობელი და ოჯახი ვის რა ორგანოს რა უწყებას უნდა მიმართონ შემდეგი დახმარების მისაღებად იმიტომ რომ გარდა ამ დაკვალიანებისა რაიმე დოკუმენტს რაიმე სერტიფიკატს არ ვიცი ფორმა 100 რომელშიც იქნება კაფეოთ ჩაწერილი ბავშვის დიაგნოზი. იმიტომ რომ ეს ფორმა 100 არის შემდგომი მხარდაჭერის მიღების ერთ-ერთი აუცილებელი შემადგენელი ნაწილი. რეგიონის და მიხედვით უპირველეს ყოვლისა ბავშვს შეუძლია მიიღოს ადრეული ინტერვენციის პროგრამა. ეს არის სახელმწიფოს მიერ და ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაფინანსებული პროგრამა, რომელსაც კურირებს სოციალური მომსახურების სააგენტო, იმიტომ სოციალურ პროგრამებში შედის და თუ რეგიონში არის უკვე აუტიზმის მქონე ბავშვთათვის სპეციალური აბილიტაციის პროგრამა, შეიძლება ნახსენები იყოს როგორც რეაბილიტაციის პროგრამა, მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი დროულად ჩაერთოს ამ პროგრამაში. ეს პროგრამა უკვე უზრუნველყოფს თქვენ ახსენეთ თბილისის შემთხვევაში 20 სეანსი და ამ 20 სეანსიდან სულ მცირე 14 სეანსი აქვს ცევითი თერაპიის. რეგიონების შემთხვევაში მაგალითად აჭარაში, ბათუმში, ბათუმის მუნიციპალიტეტის დაფინანსებით 15 სეანსია, რომელსაც უზრუნველყოფს სახელმწიფო და ეს 15-ვე სეანსი შეიძლება ცევითი თერაპიით მიმდინარეობდეს. ანუ ფაქტობრივად ერთი რომ მშობელს შეუძლია მიიღოს ზოგადად ადრეული განვითარებაზე ორიენტირებული პროგრამით მომსახურება და მიიღოს თვეში 8 სეანსი, ან თუ რეგიონი იძლევა ამის შესაძლებლობას, ეს არის უკვე ქცევით თერაპიაზე დაფუძნებული აბილიტაციური პროგრამის მიღება, რომელიც იქნება ან 15 ან 20 იმის და მიხედვით თუ ოჯახი სად ცხოვრობს. უბრალოდ შესაბამის უწყებას უნდა მიმართონ და ამ შემთხვევაში თვითონ სპეციალისტები, ვინც დიაგნოსტიკას ახორციელებენ, იქნებიან ძალიან კარგი დამკვალიანებლები, ანუ ეტყვიან ზუსტად ვისთან უნდა მივიდნენ, რა დოკუმენტები უნდა წარადგინონ, რათა დროულად დაიწყოს ბავშვთან მუშაობა. ამასთან დაკავშირებით რამე ქალბატონოსთან უნდა ჩართვა? თქვენი უშუალო მონაწილეობით რეგიონებში დიახ. ზუსტად ჩვენი ხელშეწყობით მოხდა სპეციალისტების მომზადება აუტიზმის სპექტრის დიაგნოსტირებაში. მომზადდა 10 სპეციალისტი ორ-ორი თითოეული რეგიონიდან, ფსიქიატრი და ფსიქოლოგის წყვილი და ისინი უკვე თებერვლიდან შეძლებენ ბავშვების დიაგნოსტირებას. და შემდეგ უკვე ფორმა 100 საფუძველზე მათ შეუძლიათ მიმართონ შეღავათებისათვის იგივე მუნიციპალურ პროგრამებს და სახელმწიფო პროგრამებს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი, ისევ ქალბატონ თიანეთის მინდა ეს კითხვა დაუსვა. ჩვენ თქვით განსაკუთრებით დასაწყისშიც ვახსენეთ ეს თემა, რომ თითოეულ ბავშვთან, ინდივიდთან არის მართლაც ინდივიდუალური მუშაობა საჭირო, ინდივიდუალური გეგმის შედგენა, ხო? და აი ეს როგორ ხდება? ამ დღის ცენტრებში ამისი არის ორგანიზებული საკითხი? დღის ცენტრები არა, ეს არის ცენტრები, რომლებსაც აქვთ აუტიზმის მქონე ადამიანების მომსახურებისთვის შესაბამისი გამოცდილება, მაგალითად თბილისის მასშტაბით უბრალოდ დავასახელებ რამდენიმე ორგანიზაციას, რომელიც მუშაობს. ეს არის თქვათ იგივე ჩვენი ბავშვის განვითარების ინსტიტუტის აუტიზმის ცენტრი, ნეიროგანვითარების ცენტრი, მენტალური ჯანმრთელობის ცენტრი, პირველი ნაბიჯი საქართველო, მათ აქვთ აუტიზმის პროგრამის განხორციელების სერვისი, საქართველოს ბავშვები და თქვათ ფაზლი. ანუ ეს არის ის
ორგანიზაციები, ვისაც აქვთ შესაბამისი რესურსი აუტიზმის პროგრამის განსახორციელებლად. აუტიზმის პროგრამას როდესაც საუბრობ, იგულისხმება, რომ მათ ყავთ სპეციალისტები, ფსიქოლოგები, ვისაც აქვს შესაბამისი გამოცდილება ქცევის გამოყენებითი ანალიზის საფუძველზე მუშაობის და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ინდივიდს, ზუსტად ქცევის გამოყენებითი ანალიზი ეს არის მოდელი, მიდგომა, რომელიც ინდივიდიდან გამომდინარე განსაზღვრავს რა არის საუკეთესო დასწავლის სტრატეგიები ამ კონკრეტული ადამიანისთვის. დიახ, 6 ცენტრია ეხლა თბილისში. ხალხთან რა მინდა კიდე ასეთი პრაგმატული კითხვა. როდესაც მიდის, რაიმე თანხა იქნება გადასახდელი მშობელს? იცით როგორი მომენტია, გააჩნია ცენტრს და გააჩნია რა ტიპის საჭიროებით მიდის კონკრეტული ინდივიდი ამ ცენტრში. თუ უკვე დიაგნოსტირებულია და თუ ის არის თბილისის მერიის პროგრამაში დარეგისტრირებული ბენეფიციარი, ოჯახს არაფერი არ აქვს გადასახდელი, იმიტომ რომ თვითონ ეს მერიის პროგრამა ფარავს ქცევით თერაპიის მთელ პროცესს, ანუ ის 20 სეანსი, რომელიც ყოველთვიურად ხორციელდება, ოჯახისთვის არის უფასო. თუ საუბარია შეფასების პროცესზე, ყველას აქვს თავისი ფასთა განსაზღვრის პოლიტიკა და იგივე როცა ჩვენ ვლაპარაკობთ შეფასებაზე, აუცილებელია კიდე აღინიშნოს, რომ აი ამ რამდენიმე წლის მანძილზე ჩვენ რისი გაკეთებად შევძელით და გავუზიარეთ, როგორც თბილისის მასშტაბით არსებულ ცენტრებს, ასევე საქართველოში არსებულ ცენტრებს, ეს არის სპეციფიკური ინსტრუმენტი, რომელიც ორიენტირებულია არა დიაგნოსტირებაზე, არამედ ზუსტად ინდივიდუალური გეგმის გაწერაზე. ანუ ბავშვის შეფასება ხდება, ეგრეთ წოდებული ABLS არის, ეს არის ძალიან აბრევიატურა, მაგრამ გეტყვით, ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც აფასებს საბაზისო ენობრივ და დასწავლის უნარებს და იძლევა საშუალებას 25 სფეროს მიხედვით დაწყებული მსხვილი მოტორული უნარებიდან და დამთავრებული, თქვათ, თამაშის და თავისუფალი დროის გატარების უნარებით, აფასებს ბავშვის შესაძლებლობებს და იძლევა საშუალებას, რომ გაიწეროს მისთვის ეფექტური ინდივიდუალური სასწავლო გეგმა. და უკვე ეს გეგმა არის, რის საფუძველზედაც ხდება ბავშვთან მუშაობა. და აი ამ გეგმის განხორციელებაც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და როგორ ხდება ყავს თუ არა სათანადო სპეციალისტები, მოდით ასე ვიტყვი. დღეს ბევრად უკეთესი სიტუაცია გვაქვს, ვიდრე გვქონდა გუშინ და ხვალ მე იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო უკეთესი სიტუაცია გვექნება. რეალურად ვინც მუშაობს აუტიზმის მქონე ბავშვებთან, მათ უმრავლესობას აქვს ფსიქოლოგიაში სულ მცირე ბაკალავრის ხარისხი და ძალიან დიდი წილი არის უკვე ვისაც აქვს მაგისტრის ხარისხი, მაგრამ აუცილებელი მოთხოვნა არის, რომ გქონდეთ დამატებით ქცევის გამოყენებით ანალიზში შესაბამისი მომზადება გავლილი. ეს არის სასერტიფიკატო პროგრამები, ეს არის საერთაშორისო პროგრამებში მონაწილეობა, რაც დასტურდება შესაბამისი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტებით და ჩვენთვის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია ის მომენტი, რომ მათ უნდა ქონდეთ პრაქტიკული გამოცდილებაც აუტიზმის მქონე ადამიანებთან მუშაობის. და იმისათვის ქალბატონ რუსუდანმა ახსენა, რომ ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ზუსტად ხარისხთან მიმართებაში ეხლა რაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით, ჩვენ მოხდა საქართველოს ქცევის ანალიტიკოსთა პროფესიული ასოციაციის ჩამოყალიბება, რომლის მთავარი მისიაც იქნება ზუსტად სპეციალისტების სტანდარტის და გარკვეულწილად მონიტორინგის სტანდარტების განსაზღვრა, იმისათვის, რომ მაქსიმალურად ხარისხიანი მომსახურების მიღება შეეძლოთ აუტიზმის მქონე ადამიანებს და არა მხოლოდ აუტიზმის მქონე ადამიანებს, იმიტომ რომ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ თქვათ ქცევის გამოყენებით ანალიზზე, ეს არის დასწავლის პრინციპები, სტრატეგიები, რაც ძალიან ბევრ ქცევასთან მიმართებაში, ანუ არასასრულ ქცევასთან მიმართებაში შეიძლება იყოს გამოყენებული და ნუ შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია ჩვენი ქვეყნისთვის. და რასაკვირველია, ის ძალიან მნიშვნელოვანი თემაც, რაც უკვე მხოლოდ გააკვირით ორი სიტყვით ვახსენეთ დღევანდელ გადაცემაში, თუ შეგიძლიათ, რომ უფრო ვრცელი ინფორმაცია მოგვაწოდოთ, 15 წელს ზემოთ ადამიანები რამდენად არის მათთვის სერვისები? შემიძლია გითხრათ, რომ არ არის კონკრეტული სპეციფიკური სერვისები, რომელიც იქნება წმინდათ აუტიზმის სპექტრის მქონე ადამიანებზე ორიენტირებული. სერვისები არსებობს, მაგრამ ისინი არ არიან სახელმწიფო დაფინანსებაზე, ჯერჯერობით. ეს არის უფრო კონკრეტული ორგანიზაციების ან კონკრეტული სპეციალისტების მიერ უზრუნველყოფილი მხარდაჭერის სისტემები. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ მოზარდებზე და დასრულებზე, ძირითადი საჭიროებები, რაც ამ შემთხვევაში გვხვდება ხოლმე, ეს არის სოციალური უნარები,
უნარჩვევების განვითარების ხელშეწყობა, ეს არის შრომითი უნარჩვევების განვითარების ხელშეწყობა, ეს არის ზოგიერთ შემთხვევაში პრობლემურ ქცევებთან დაკავშირებით ჩარევის აუცილებლობა, იმიტომ რომ მოზარდობის ასაკისთვის დამახასიათებელია ბევრი სხვა ტიპის ფსიქიკური სირთულე, მაგალითად შფოთვის, დეპრესიის ეპიზოდები, შიშის ეპიზოდები არის საკმაოდ ბევრი და აი ამ შემთხვევაში ესეთი კონკრეტული, ანუ ყოველ საჭიროებაზე მორგებული მხარდაჭერის აღმოჩენა ხდება უბრალოდ. ეს არის ინდივიდუალური და ეს არის ჯერ სისტემატიზირებული და რაც არის მნიშვნელოვანი, ზუსტად ამას მინდა ხაზი გაუსვა, რომ რეალურად შემდეგი ეტაპი უნდა იყოს, რომ ეს ინდივიდუალურად მიწოდებული სერვისებიდან გადავიდეთ გარკვეულწილად სისტემატიზირებულ სერვისებზე. იმისათვის, რომ ოჯახს არ უწევდეს მოზარდობის ასაკის მიღწეული ადამიანის შემთხვევაში კარდაკარ გაკითხვით მიგნება თუ სად შეუძლიათ მათ მხარდაჭერა მიიღონ. გარდა ამ სირთულისა მე მინდა კითხოთ უფრო ადრეული ასაკის და შემდგომ აი ეს კარდაკარ მიკითხება რა თქმა უნდა არაკომფორტული და რა თქმა უნდა ცუდია და გარდა ამისა კიდევ რა სირთულეებს აწყდებიან ეს ბავშვები და ოჯახები. თქვენი დაკვირვებით და ანალიზის მიხედვით. სირთულეების თვალსაზრისით საკმაოდ მრავალფეროვანია, უბრალოდ ერთი რასაც მინდა ხაზი გაუსვა. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებზე, მოზარდებზე, იგივეს დასრულებზე, ხშირ შემთხვევაში ისინი გარეგნულად არაფრით არ განსხვავდებიან ეგრეთ წოდებული ნეიროტიპიური განვითარების მქონე ადამიანებისგან. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოების მხრიდან მხარდაჭერას, რაც ნიშნავს, რომ როდესაც ადამიანები ხედავენ, რომ ბავშვი იქცევა უჩვეულოდ. თქვათ შუა ავტობუსით მგზავრობისას იწყებს კივილს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შობლისთვის, რომ საზოგადოებამ არ დაიწყოს ზედმეტად ყურადღების გამოჩენა, არ დაიწყოს შენიშვნების მიცემა, არ დაიწყოს ვიშვიში, იმიტომ რომ ეს კიდევ უფრო ართულებს ხოლმე ამ კონკრეტული ოჯახისთვის ქცევის მართვის შესაძლებლობას. ანუ რეალურად საზოგადოების ინფორმირებულობას აქვს ძალიან დიდი როლი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ აუტიზმის სპექტრზე. უჩვეულო ქცევა, განმეორებადი ქცევები, რაც შეიძლება მათ დაინახონ, იმიტომ რომ ხედავენ, რომ აბსოლუტურად არ განსხვავდება ბავშვი ნეიროტიპიური განვითარების მქონე ბავშვისგან და უცებ იწყებს უცნაური ხმების გამოცემას, ან უცებ იწყებს თვალების წინ ხელებით თამაშს, ან უცებ იატაკზე ეცემა და იწყებს ყვირილს და სხვადასხვა ტიპის ქცევების გამოვლენას. როგორ მოიქცენ ამ დროს ადამიანები, ახლა ჩვენ ფართოდ გვესმის? შობელს ძალიან, თანხლებ პირს ძალიან მშვიდად ჩუმად კითხონ, რაიმე ტიპის დახმარება ხომ არ გჭირდებათ. და შობელი თუ ეტყვით, რომ არა, დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის და გთხოვთ ყურადღებას, ნუ მოგვაქცევთ, აი ამ კონკრეტულ მომენტში ეს იქნება ყველაზე დიდი მხარდაჭერა. მოусმინონ იმ ადამიანს, რომელიც თან ახლავს ბავშვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოусმინონ ადამიანს, რომელიც თან ახლავს ბავშვს და ეცდებიან აქტიურები იყვნენ აქტიურები, ოღონდ თანხლები პირის მითითებებით. ანუ რასაც ეტყვის თანხლები პირი. მოდით ისიც გითხარით, აი პრაქტიკიდან გამომდინარე, რა შეიძლება რომ ჩვენ საზოგადოების წევრებმა რა დახმარება შეიძლება ამ დროს აღმოუჩინოთ, გარდა მაგისა, რომ ჩუმად დაველაპარაკებით, რასაც გვეტყვენ, იმას გავაკეთოთ, მაგრამ საკუთარი ინიციატივით რამის კეთება შეიძლება? ამ შემთხვევაში უკეთესია რომ ვკითხოთ თანხლებ პირს, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ აუტიზმის სპექტრის მქონე ადამიანებზე, ერთ-ერთი სირთულე, რომელიც მათ აქვთ, ეს არის სიახლეებთან დაკავშირებით შეგუების პრობლემები. ანუ მათი ნებისმიერი სიახლე, უცხო ადამიანის მისალმება, უცხო ადამიანის მიერ უცებ მისვლა და ჩახუტება ან ლოყაზე კოცნა, რაც ტიპიურია ხოლმე სითბოს გამოხატულების თვალსაზრისით, შეიძლება პირიქით უფრო ძლიერი ხელისშემშლელი იყოს. რამდენადაც მე ვიცი, რამდენადაც ცნობილია თვითონ ეს ბავშვები ძალიან თბილები არიან და ძალიან ემოციურები, ხო? ზუსტად ეს მომენტი არის, რომ ინიციატივას უნდა დაველოდოთ აუტიზმის მქონე ადამიანისგან. დიახ, და ეს ინიციატივა უნდა მივიღოთ ძალიან თბილად და ხელებგაშლილებმა, მაგრამ არა ის მომენტი, რომ ეს დისტანციის თემა ამ შემთხვევაში არის როგორი, რომ თუ აუტიზმის მქონე ბავშვი მიდის მათთან და სითბოს გამოხატავს, მათ ეს უნდა მიიღონ ძალიან ბედნიერად და ძალიან
გაშლილი ადეკვატურად გაშლილი ხელები და გულით დიახ როგორც იმ პატარას ან იგივე იმ მოზარდს უნდა მაგრამ თუ ლაპარაკი არის რომ თვითონ უნდათ გამოხატონ ეს სითბო და ბუნებრივიც არის ძალიან ნელი ნაბიჯებით მივუახლოვდეთ და არ მკვეთრად და შევხედოთ სახეზე, იმიტომ რომ ბავშვის სახის გამომეტყველება სხეულის ენა არის კარგი მაჩვენებელი იმისა, რამდენად შეგვიძლია ჩვენ ეს ჩვენი სურვილი მხარდაჭერის და სითბოს გამოხატვის გამოვხატოთ ჩვენთვის ჩვეული ფორმით. ანუ როგორც ჩვეულებრივ ხდება ხოლმე, ისე და ამ შემთხვევაში ისევ დამერწმუნეთ თანმხლები პირი არის ის ადამიანი, რომელიც დაგვეხმარება, რომ დავაკორექტიროთ ჩვენს მიერ სითბოს გამოხატვა. ანუ ხელის ჩამორთმევა ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს ყველაზე დიდი სითბოს გამოხატულება. ანუ უნდა ვიყოს შედარებით უფრო ფრთხილი, ყურადღებიანი. დიახ. ვინაიდან 2-3 მიმღები 2-3 წუთი შეება ძალიან საინტერესო ინფორმაცია ეს ფართო აუდიტორიისთვის კიდევ დამატებით რამეს ხომ არ ეთყოდით კაპიტონს და კიდევ როგორც დინათინმა აღნიშნა ეს ბავშვები საჭიროებენ ინტეგრაციას, ჩართულობას და არა გარიყვას და სწორედ ამას ემსახურება ჩვენს მიერ ჩამოყალიბებული ინტეგრირებული ჯგუფები საბავშვო ბაღებში ეს არის თბილისის 192 საბავშვო ბაღი და ზუგდიდში მე-15 საბავშვო ბაღი, სადაც დაიწყო ფუნქციონირება სექტემბრიდან თბილისში და ნოემბრიდან. რამდენი ბავშვია თბილისში და ზუგდიდში თუ 4 ბავშვია ამ ეტაპზე ირიცხებიან საბავშვო ბაღში და ისინი არიან მუდმივი ზედამხედველობის ქვეშ სპეციალური აღზრდელების მიერ, რომლებიც ბავშვის განვითარების ინსტიტუტის მიერ მომზადდა და წელს დაიწყო ეს? წელს და რა შედეგები გვაქვს 2-3 თვე ხო არის უკვე რამე გაქვს საინტერესო სათქმელი როგორც ჩვენი სპეციალისტები მეუბნებიან ბავშვებმა გაცილებით წინ წამოიწიეს განვითარების თვალსაზრისით და რაც მთავარია ძალიან მაღალია მშობლების კმაყოფილება. მათ არ ქონდათ მანამდე იმედი რომ ბავშვი დიდი ხნის მანძილზე შეძლებდა ბაღში გაჩერებას. იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა რომ როგორც ეს აუტიზმის მქონე ბავშვები საბავშვო ბაღში 1-2 საათით ჩერდებიან და შემდეგ უჭირთ გაჩერება ვინაიდან ყველამ კარგად ვიცით რომ ბაღში საკმაოდ დიდი ჯგუფებია და ეს შეგუების პერიოდი ინტეგრირებულმა ჯგუფმა მათთვის გაამარტივა და რეალურად უკვე ბავშვები თავის თანატოლებთან ერთად ჯგუფშიც ჩერდებიან და კარგად გრძნობენ თავს. ეს ძალიან კარგი მათი მხრიდან, მაგრამ მეორე მხარის იქიდანაც გვაინტერესებს ინფორმაცია ბავშვები და მშობლები. მეორე მხარეს. როგორ აღიქვამენ და როგორ ამ შემთხვევაში ძალიან კარგად. იმიტომ რომ რეალურად ეს პროცესი არის ორმხრივ ძალიან სასარგებლო. და სასარგებლო იგულისხმება რომ რეალურად ბავშვების შემთხვევაში, ანუ რაც უფრო პატარა ასაკიდან ეძლევათ მათ საშუალება განსხვავებული შესაძლებლობის მქონე ადამიანებთან ურთიერთობის, მათი მიმღებლობა და მათი მხრიდან სწორი სოციალური უნარების გამოვლენა არის გაცილებით მაღალი. ამიტომ ჯერჯერობით ჩვენ სირთულეები არ გვქონია. ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებ დრო გავიდა უკვე ჩვენი საერთო დრო ამოიწურა დიდი მადლობა მინდა გითხრათ მომბრძანებისთვის ძალიან საინტერესო საუბრისთვის შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბავშვის განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელი ქალბატონი თინათინ ჭინჭარაული და ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასის პროექტის მენეჯერი ქალბატონი რუსუდან ჩუბიანიშვილი იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები მადლობა თქვენ მომბრძანებისთვის საინტერესო საუბრისთვის და საინტერესო საქმიანობისთვის წარმატებებს გისურვებთ ჩვენს მსმენელებს მინდა უთხრა მადლობა ასევე ყურადღებისთვის ჩართულობისთვის ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიძე, იაჭელიძე და გიორგი ჩოკოშვილი მუშაობდით გადაცემაზე ჩვენ ღია სტუდიაში შევხვდებით ხვალ, ასე რომ გემშვიდობებით ხვალამდე. Студия.